რის იტოლია მე-100 წევრის მნიშვნელობა ამ მიმდევრობაში. 15, 9, 3, -3 და ასე შემდეგ. მოდით ჩამოვწეროთ ეგ კარგად უფრო. ესე იგი, აქეთ დავწეროთ წევრი. ჩამოვწერ წევრების რიგით ნომრებს 1, 2, 3, 4 და ასე შემდეგ. და აქეთ დავწეროთ მნიშვნელობები. და ნახოთ ახლა პირველი წევრი არის 15, მეორე წევრი არის 9, მესამე არის 3 და მეოთხე არის -3. და აქაც ასე შემდეგ. ახლა როგორ გადავედი მე 15-დან 9-ზე? რა უნდა ვუყო 15-ს რომ მივიღო 9. 15-ს თუ გამოვაკელი 6, მაშინ გადავალ 9-ზე. ანალოგიურად 9-ს თუ გამოვაკელი 3, კი და 9-ს თუ გამოვაკელი 6, გადავალ 3-ზე. 9-დან 3-ზე როგორ გადავიდი? გამოვაკლო 6-იან. შემდეგ 3-დან -3-ზე როგორ გადავალ? ისევ გამოვაკლებ 6-ს, ხო? 3-ს გამოვაკლებ 6-ს და მივიღებ -3-ს. ესე იგი, როგორც ჩანს, ყოველი მომდევნო წევრი მიიღება წინასთვის 6-ის გამოკლებით. ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, თუ მე მაგალითად მინდა მივიღო მეორე წევრი, პირველს უნდა გამოვაკლო 6. თუ მე მინდა მივიღო მესამე წევრი, პირველს უნდა გამოვაკლო 2 ცალი 6. თუ მინდა მივიღო მეოთხე წევრი, პირველს უნდა გამოვაკლო 3 ცალი 6 და ასე შემდეგ. მოდი ამას ჩამოვწერ კიდეც სხვათა შორის, რატომაც არა. ესე იგი, პირველი წევრი 15 მიიღება 0 ცალი 6-იანის გამოკლებით 15-ისთვის და ამიტომ 15-ია. მეორე წევრი 9 მიიღება 15-ისთვის 1 ცალი 6-იანის გამოკლებით. მესამე წევრი მიიღება 15-ისთვის 2 6-იანის გამოკლებით. და ასე შემდეგ მეოთხე წევრი მიიღება 3 6-იანის გამოკლებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა თუ დაუკვირდებით, როცა მაქვს პირველი წევრი, მაქვს 0 ცალი 6-იანის გამოკლება. როცა მაქვს მეორე წევრი, მაშინ 1 ცალ 6-იანს ვაკლებ. მესამე წევრი როცა არის 2 6-იანი აკლდება, მეოთხე წევრი როცა არის 3 და ასე შემდეგ. ესე იგი, რა გამოდის რეალურად? რეალურად გამოდის, რომ მე თუ მაგალითად აქ მინდა მქონდეს, მოდი ამას დავაგრძელებ ცოტა. მე თუ აქ მინდა მქონდეს მე-n წევრი, მოდი ცოტა ზემოთ დავწერ, მე-n წევრი. ეს რა იქნება? ეს იქნება უბრალოდ 15-ს გამოკლებული n-1 ცალი 6-იანი, ხო? ზუსტად ეგ კანონზომიერება გვაქვს აქ. 15-ს გამოკლებული n-1 ცალი 6-იანი. და მაშინ მე-100 წევრს თუ ეძებ, ესე იგი 100, რა იქნება? ეს იქნება 15-ს გამოკლებული 100-1 რა არის 99, ხო? 99 გამრავლებული 6-ზე. ხო, 99 გამრავლებული 6-ზე შეგვიძლია გამოვთვალოთ ქვეშ მიწერით. შეგვიძლია ზეპირადაც გავაკეთოთ, თქვათ, რომ 100 ჯერ 6 არის 600 და 99 ჯერ 6 იქნება 1-ით ნაკლები, 6-ით ნაკლები, 1 ცალი 6-იანით ნაკლები, ანუ რაც არის 594, მაგრამ მოდი მაინც გამოვთვალოთ პატიოსნად. 9 ჯერ 6 არის 54, 4-ს 5-ს ვიმახსოვრებ, ესეც 54, ეკაც 5 59. მართლაც არის 594. ესე იგი გამოდის, რომ მე აქ მაქვს 15-ს გამოკლებული 594, რაც პრინციპში იგივეა, რაც -594-ს გამოკლებული 15. ეს უბრალოდ twins ასე უფრო მარტივდება, იმიტომ რომ წინ რომ მინუსი გავიტანო და ნიშნები შევცვალო, მათ არაფერს დავარღვევ და ამ დროს დიდს გამოვაკლებ პატარას და ასე უფრო მარტივად ვაკლებ. და ეს რის იტოლია ახლა? 594-ს 14 რომ გამოვაკლო, მივიღებ 580-ს. მაგრამ 1-ით მეტს ვაკლებ, ამიტომ მივიღებ 1-ით ნაკლებს, ესე იგი 579-ს და წინ მინუსიც არ დავავიწყო. ამიტომ გამოდის, რომ თურმე მე-100 წევრის მნიშვნელობა ამ მიმდევრობაში ყოფილა 579, ოღონდ მინუსი, ანუ -579.